პოლიტიკური მოძრაობა ლელო საქართველოსთვის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი 21 ოლქში ანა ბიბილაშვილი კვალითის თემში ბეჟან წაქაძის წინასაარჩევნო შეხვედრაზე მყოფმერს განმარტებას თხოვს. რატომ იმყოფებოდა სახელისუფლო გუნდის კანდიდატის პოლიტიკურ აქტივობაზე, რაც მისი განცხადებით სახელისუფლო რესურსის გამოყენებას ნიშნავს. ეს შემთხვევა გუშინ მოხდა. კადრები კი სოციალურ ქსელში ლელოს მხარდამჭერებმა და აქტივისტებმა გაავრცელეს. სპექტრთან აღნიშნულთან დაკავშირებით კომენტარები მხარეთა მიერ დღეს გაკეთდა. გუშინ ქართული ოცნების საარჩევნო შეხვედრაზე, სადაც მათი მაჟორიტარობის კანდიდატი ბეჟან წაქაძე ხვდებოდა მოსახლეობას, ადგილი ჰქონდა საარჩევნო კოდექსის დარღვევას, რადგან წინა საარჩევნო აგიტაციაში მონაწილეობას იღებდნენ საჯარო ხელები, ეზოდ ადგილზე იმყოფებოდა საკრებულოს თავმჯდომარე ვახტანგ გამბაშიძე და ქალაქის მერი გიორგი გოგლიციძე გარემოცვასთან ერთად მერიის ბალანსზე არსებული ავტომობილით. აღნიშნული წარმოადგენს კანონის დარღვევას, რადგან ისინი ფინანსდებიან ხალხის მიერ გადახდილი გადასახადებიდან და სამუშაო საათებში უნდა იმყოფებოდნენ თავიანთ სამუშაო გარემოში. და აღნიშნული წარმოადგენს როგორც ადმინისტრაციული რესურსის, ასევე სახელმწიფო რესურსის გამოყენებას წინასაარჩევნო პერიოდში. მე როგორც მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირი მაქვს უფლება მივიდე ჩავერთო პროცესში, ქვია თუ როგორც უნდა ისე დაარქვან თვითონ და რა ინტერპრეტაციაც უნდა ის დაარქვას ქალბატონო ანამ, მაგრამ ძალიან ცუდი არის ის, როდესაც გაქვს ამბიცია, როდესაც გაქვს ესე რომ ვთქვათ პოლიტიკაში შემოსვლის სურვილი, იქაც აქვს რაღაცა საზღვარი. როდესაც 4 მუნიციპალიტეტის კანდიდატი ხარ, მან მინიმუმ კანონი უნდა იცოდეს, მე მქონდა თუ არა როგორც მუნიციპალიტეტის მერს იყოფნის უფლება, რაც არის ძალიან ცუდი. მე იცი თქვენ არაერთი წელი ყოფილვარ ოპოზიციაში, მაგრამ ის, რასაც კანონი ითვალისწინებს, ვერავის ვერ დაუშლი, ეს იქნება მერი, ეს იქნება საკრებულოს თავმჯდომარე თუ სხვა მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირები. საოლქო საარჩევნო კომისიაში ამდრომდე არანაირი განაცხადი არ არის შესული აღნიშნულთან დაკავშირებით. ჰქონდა თუ არა მერს, როგორც პოლიტიკური თანამდებობის პირ საარჩევნო კამპანიაში მონაწილეობის უფლება? კითხვას გიორგი კახნიაშვილი პასუხობს, თუმცა ამბობს, რომ აღნიშნულთან დაკავშირებით დეტალები არ იცის. წინა საარჩევნო კამპანიაში, აგიტაციაში მონაწილეობა და მონაწილეობაზე შეზღუდვა განისაზღვრება საარჩევნო კოდექსის შესაბამისად. საარჩევნო კოდექსის მიხედვით საჯარო მოხელეს არ აქვს წინა საარჩევნო აგიტაციაში, კამპანიაში მონაწილეობის უფლება. რაც შეეხება სახელმწიფო ან ადგილობრივი თვითმმართველობის თანამდებობის პირებს, წინა საარჩევნო აგიტაციაში, კამპანიაში სამუშაოს დროის ან სამსახურებრივი მოვალეობის ფუნქციების შესრულებისას ეკრძალებათ აგიტაციაში მონაწილეობა, ხოლო აღნიშნული შეზღუდვა არ ვრცელდება პოლიტიკური თანამდებობის პირებზე. ეს ყველაფერი არის საქართველოს საარჩევნო კოდექსის 59-ე მუხლის პირველი და მეორე პუნქტები არეგულირებს ამ შეზღუდვებს. რაც შეეხება პოლიტიკური თანამდებობის პირის განმარტებას, ამავე კოდექსის მეორე მუხლში განმარტებულია პოლიტიკური თანამდებობის პირი და სხვადასხვა ჩამონათვალთან ერთად აღნიშნულ პირში ხვდება მუნიციპალიტეტის აღმასრულებელი ორგანოს ხელმძღვანელი. შესაბამისად, მუნიციპალიტეტის აღმასრულებელი ორგანოს ხელმძღვანელი არის მერი და აღნიშნული კოდექსიდან გამომდინარე, შესაბამისად, მუნიციპალიტეტის აღმასრულებელი ორგანოს ხელმძღვანელს მერს არ ეკრძალება სამუშაო დროისა და სამსახურებრივი ფუნქციების შესრულებისას პოლიტიკურ აგიტაციაში ჩაბმა და მონაწილეობა. რაც შეეხება თქვენს მიერ დასმულ კითხვას და კონკრეტული ფაქტის შესახებ, აღნიშნული ფაქტის შესახებ ბუნებრივია ინფორმაცია არ მაქვს და მასალებს არ გავცნობიო. შესაბამისად და უფრო ვრცელი კომენტარის და საგნობრივ მსჯელობას აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით, რომელიც არ ვიცი, ვერ გავაკეთებ და მოვერიდები.
Sestaponis municipalitetis meriashi ertian erunul gamotsdebshi sauketeso shedegebis mkhone abiturientebis dajildoeba gaimarta. Studentebs Sestaponis meri Georgi Guglichidze da sakrebulos tavchdomare Vakhtang Khambashidze shekhvnen. Khelisuplebis tsarmomadglema mat tsarmateba miulotses da moutsodes rom umaghlesi sastavleblebis dasrulebis shemdeg dabrundren taviant khalakshi da sakutari tsala da resursi mshobliur khalaks moakhbaron. 100%-iani grantis mphlobeli Sestaponis municipalitetidan 28 abiturienti gakhta. Sestaponis meris გადაწყვეტილებით თითოეულმა მათგანმა საჩუქრად ფულადი ჯილდო მიიღო. Ну сам гекнуть сразу же хэба, ну, наткнули по საქართველოს ერთადერთები და უცხოჩნ მეკაზე გერმანიაში გაცნა დასწავლი. აბარეთ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის მედიცინის ფაკულტეტზე. განაპირობა ალბათ მოწოდებამ ბავშვობიდან თეთრხალში წარმოვედგინა ჩემი თავი, მეორე რიგში ხალხის დახმარების გაძლიერებულმა სრულმა და ცხადია პირადი მაგალითები, რომელთაც არ ვიცი ექიმების ეტალონები არიან და ვისურვებდი რომ მოდესმე მათ მსგავსად შემძლებოდა და ადამიანების დახმარება. დღეს ჩვენ შევხვდეთ 100%-იანი გრანტ აღებულ სტუდენტებს უსურვებთ წარმატება. თითეული სტუდენტმა მე უსურვებ, რომ კონდეს სურვილი იმისათვის, რომ დაუბრუნდეს ის თავის მუნიციპალიტეტს. ამისათვის ყველაფერს აკეთებს ხელისუფლება სტუდენტებისთვის და შემდგომ უკვე მათი დასაქმების პერსპექტივისათვის, ისე როგორც საჯარო სივრცეში, ასევე კერძო სექტორში და ზუსტად ეს თხოვნა მქონდა მე მათთვის და ვთხოვე თითოეულ მათგანს, რომ ისინი დაუბრუნდნენ თავის მშობლიურ მუნიციპალიტეტს, ამ შემთხვევაში ზესტაფონს, შევხვდი მაგათ როგორც მუნიციპალიტეტის მერი და შევხვდი როგორც ამ მუნიციპალიტეტის უბრალო მკვიდრი და უსრული წარმატება. საოლქო კომისია საარჩევნო უბნების წევრთა შერჩევისა და დაკომპლექტების მიზნით საკონკურსო განაცხადების მიღებას იწყებს. როგორც გიორგი კახნიაშვილი სატელეფონო კომენტარში აცხადებს, შეირჩევა არამარტო ძირითად საოლქო კომისიას დაქვემდებარებული უბნების წევრები, არამედ ეგრეთ წოდებულ დამხმარე კომისიებში არსებული უბნების წარმომადგენლები თერჯოლაში, ტყიბულსა და ბაღდათში. ზესტაფონის საოლქო საარჩევნო კომისიაში გაიმართა სხდომა. სხდომაზე მიღებული იქნა განკარგულება 21 მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქის საოლქო საარჩევნო კომისიის წევრების შესარჩევი კონკურსის გამოცხადების შესახებ. კონკურსის გამოცხადების პირობების შესაბამისად 5-დან 9 სექტემბრის ჩათვლით შესაძლებლობა ედლევათ კონკურსანტებს საბუთების წარმოდგენის საოლქო საარჩევნო კომისიებში. ძირითადი საოლქო საარჩევნო კომისიის როგორც სტატონი ასევე ჩვენს მაჟორიტარულ ოლქში შემავალ სხვადასხვა საოლქო საარჩევნო კომისიებში, ეს არის თერჯოლა, ტყიბული და ბაღდათი. საბუთების დოკუმენტაციის განცხადების შემოტანა კონკურსანტებს ასევე შეუძლიათ როგორც მატერიალური, ასევე ელექტრონული სახითაც. საქართველოში მიწისძვრა მოხდა. სეისმური მონიტორინგის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით ბიძგები 4 სექტემბერს 7 საათსა და 44 წუთზე დაფიქსირდა. მიწისძვრის ეპიცენტრი ქალაქ ონის მუნიციპალიტეტის სოფელ ბაჯისხევთან დაფიქსირდა, რომლის სიმძლავრე 3.1 მაგნიტუდა იყო.